Telekompanija Iberia's journalist Georgi Gasuenis semisa da mukharis fakte samartaldamtsvelebma sami qopili politseli aiqones. Dakaubulebi akhaltsikhis politseis samartuloshi arian gadaqvanili sakmeze gamozeba 126 da 151 mukhlebit mimdinareobs. Aghnishnul pirebs bralad brals 48 saatshi zauqeneben Georgi Gasuenis akhaltsikhis politsiam gushin gamokitkha. Zauqeneben braldebas ეს არის 126-ე ცემის, რომელიც სამივე მათგანს აქვს და ძალადობის, რომელიც ითვალისწინებს პატიმრობას საერთ წლამდე და 151-ე მუხლი, რომელიც გულისხმობს მუქარას. რადგანაც როდესაც იარაღი თავზე მომაბჯინეს, ეს იყო მუქარა, სასამართლოს გადაბარდება ეს საქმე. იქიდან გამომდინარე, რომ სამართალდამცველის მხრიდან ჩადენილი ეს საქციელი კიდევ უფრო ამძიმებს საერთოდ ასეთი ტიპის დანაშაულს. დიდი იმედი მაქვს, რომ უდანაშაულოს პრეზუმციას დავიცავთ ჟურნალისტებიც, რა თქმა უნდა, და არ მოახდენ სასამართლოზე მის ობიექტური გადაწყვეტილებაზე რაიმე ფორმით ზეწოლის მოხდენას. ნებისმიერ პირობებზე ძალადობა დასაგმობია, მაგრამ ეს უნდა დაადასტუროს და ამტკიცოს და გადაწყვეტილება გამოიტანოს სასამართლომ თავისი განაჩენი და ამის შემდეგ შეგვიძლია ვისაუბროთ პიროვნებების დანაშაულზე.